სად არის გორის მერი, რამ დაღალა და რატომ გავიდა ოლიმპიური ჩემპიონი შვებულებაში 73-დღიანი შრომის შემდეგ? ხენჩაგაშვილი სამსახურში არ გამოჩენილა. ოპოზიცია ავრცელებს ინფორმაციას, რომ მერი ამერიკის შეერთებულ შტატებშია. ხელისუფლებაში კი ამბობენ, რომ სამუშაო ვიზიტითაა მივლინებაში, ნაწილმა ადგილსამყოფელი არ იცის. თუ მივლინებაა, შვებულებაზე რატომ არის შედგენილი დოკუმენტი? ხენჩაგაშვილმა თავი საზოგადოებას ჯერ კიდევ წინა საარჩევნო პერიოდში დაამახსოვრა საჯარო გამოსვლებით. სუშებულებაში არ არის გასული. ქალაქისთვის რა გაუკეთებია? ისე უნდა დაღლი იყოს, რა რაღაც ორი კვირა დაჭდა და დაღლა კაცო. გორის მერი დანიშნიდან 73 დღეში შვებულებაში გავიდა. ლადო ხინჯეგაშვილი, რომელსაც მისი ქალაქის უმრავლესობა როგორც ჩანს არც კი იცნობს, შვებულებას სავარაუდოდ ამერიკაში ატარებს. საერთოდ არ მინახია. ვინ არის? რა ვი ინტერნეტში მოყავენ ანახი. ვინ არის? სახელმწიფოარი? სოთ. ხინჯეგაშვილი. აი რა წარმოადგენს, ან ვინ არის, ან ხალხი იცნობს. სპორტსმენი იყო და იმიტომ დანიშნეს, რომ ქალაქში რამე გააკეთა. დაიღალა შვილო, დაიღალა. რითი დაიღალა ქალბატონო? და ვიცი, ლაპარაკით და ფულები ჩადიდებს რითი. პარაფერი გაუკეთებია შვებულებაში აუნდა. პირველი იანვრიდან 10 იანვრის ჩათვლით მთავრობამ უქმე დღეები გამოაცხადა. ამ დროს გორის მერიაც ისვენებდა. რატომ დასჭირდა გორის მერს შვებულების გაგრძელება? მკითხეთ საკრებულოს თავმჯდომარეს და მის მოადგილეებს. კითხვამ აშკარა დაბნეულობა გამოიწვია. მივლინებაში რომ არის, ვიცი. შვებულებით არის? Ну, ჩაოლები რა თანა შვებულებაში არის გასული. ქვეყნიდან არისო გასულიო? გადაღლით არ გადაიღლება, საკმაოდ ენერგიულია. საკმაოდ ის კი მუშამდგომარეობაში ესე რომ ვთქვა პატოილადო არ ვიცი კონკრეტულად რა მისით არის ამ შვებულებაში, არ ვიცი ნამდვილად. თუ საკრებულოს თავმჯდომარე გუმტკიცებდა, რომ ხინჩეგაშვილი მივლინებაშია, მისი ერთ-ერთი მოადგილის ინფორმაციით გორის მერი ამ დროს შვებულებით სარგებლობდა. კითხვის დასმის პარალელურად პასუხებიც იცვლებოდა. სად არის გორის? ცოტა ესეთი შეკითხვა, გორის მერი არის შვებულებაში? ა თითქოს მივლინებაშია საკრებულოს თავმჯდომარე. ხო, შვებულებაში მივლინები, რა თქმა უნდა. მივლინება და შვებულება. მივლინებაშია, დიახ, მივლინებით არის. სად არის სამსახურეობრივი მოვალეობა? რა თქმა უნდა, როგორც ვთქვი, სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულების მიზნით არის. აა, ან შვებულებაში არ? არა. სად არის ქვეყანა დატოვა თუ მაგალითად? არ ვიცი. შედარებით დამაჯერებელი იყო საკრებულოს თავმჯდომარის მეორე მოადგილე, რომელიც როგორც ჩანს ინფორმირებულია, რომ ხინჩეგაშვილი მუშაობას ორშაბათიდან განაახლებს. თქვენ ვიცოდით, რომ ყველადენ შვებულებაში მიდიოდა საკრებულო. სამი თვე არ არის დანიშნულია და ამიტომ გაჩნდა ეს. გასაგებია, მაგრამ პირადი მიზნებისთვის მოკლევადიან შვებულებაზე არ არის, აქ სრულფასოვან შვებულებაზე 24 კალენდარულ დღით არ გასულა, ის არის მოკლევადიან შვებულებაში გასული და როგორც ვთქვი, ორშაბათიდან ოფიციალურად სამსახურში იქნება. სად არის გორის მერი? ქართული ოცნების გუნდისგან განსხვავებული ინფორმაცია აქვს ადგილობრივ ოპოზიციას. ამბობენ, რომ პარტიაში შიდა დაპირისპირებაა, ხინჯეგაშვილის გაუჩინარებაც ამას უკავშირდება. ჩვენი ინფორმაციით ქართულოცნებაში არის შიდაკლანური დაპირისპირებები, რასაც გორის მერის გაბუტვა მოყვა, ხოლო უშუალოდ სად არის წასული ეს ადამიანი, ამის შესახებ ინფორმაცია არ გვაქვს. გორის მერი მედიასთან აქტიურობით არ გამოირჩევა, როგორც ჩანს, არც ადგილობრივებს სწყალობს. სამაგიეროდ მედიის არქივშია მისი განცხადება, რომელიც არჩევის დღეს გააკეთა. თქვა, რომ დაიღალა და დასვენება სჭირდებოდა. გორის მერის მსგავსად გაუჩინარებულია ბათუმის მერიც. არჩილ ჩიქოვანს ეძებს ადგილობრივი ოპოზიცია. ბათუმში პოლიტიკური კრიზისია, საკრებულოს არ ყავს თავმჯდომარე. ასეთ დროს კი მერს არ დადეგები აქვს. რითი დაიღალა ეს ადამიანი, მაინტერესებს. რა გააკეთა? 70 თეთრი რო გახდა გადასახადი, ამან დაღალა, იმან დაღალა, რომ ავარიულ სახლებში ადამიანები ტენდერს ვერ აცხადებენ და პრობლემა აქვს. ამ საკითხმა დაღალა ქალაქის მერი. ქალაქის მერი დაღალა იმან, რომ ქალაქში ორმოები არის და ყოველდღე ავტომობილები უფუჭდება ჩვენს თანაქალაქელებს. განათების ბოძები არ არის განათებული და კატასტროფული მდგომარეობა ჩაბნელებულია ნახევარი ქალაქი. მერების საახალწლო არ დადეგებს მათი ელექტორატი, ასე აფასებს. რასაც უნდა იმას გააკეთებენ, ვინ არის პატრონი?